რაგზეც შეუძლია სტუდენტ საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტის დეპუტატი გახდეს. ამასთან დაკავშირებით სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში შეხვედრა გაიმართა. ახალგაზრდული პარლამენტის ფუნქციების, მისი როლისა და დანიშნულების შესახებ ერთ-ერთმა დეპუტატმა ისაუბრა. არჩილ ჭავჭანიძის თქმით, 2014 წლის ახალგაზრდა პარლამენტარების შერჩევა ორ ეტაპად, აპლიკაციისა და გასაუბრების საფუძველზე მოხდება. კონკურსში მონაწილეობა 18-დან 25 წლამდე ახალგაზრდებს შეუძლიათ. პროექტის მონაწილეთა შერჩევის კრიტერიუმები აპლიკანტების მოტივაციის ხარისხს, ცოდნასა და შესაბამისი თემატური მიმართულებით მათ გამოცდილებას ეფუძნება. აგრეთვე გათვალისწინებული იქნება კრიტიკული აზროვნებისა და მსჯელობის უნარებიც. ახალგაზრდა პარლამენტართა შერჩევის პროცესში მონაწილეობას ექსპერტთა ჯგუფი, საერთაშორისო და ადგილობრივი ორგანიზაციების წარმომადგენლები და ახალგაზრდული პარლამენტის აღმასრულებელი საბჭო მიიღებენ. ახალგაზრდა მსურველებს განაცხადის შევსება 28 მარტამდე შეუძლიათ. 2014 წლის მოწვევის პარლამენტისთვის ქვეყნის მასშტაბით სულ 100 დეპუტატი უნდა შეირჩეს. საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტის შემადგენლობა ყოველ წელს იცვლება. ყოველ წელს იცვლება საქართველოს ახალგაზრდული პარლამენტი და ვაძლევთ იმ ახალგაზრდებს საშუალებას, რომლებიც ვერ მოხვდნენ რაღაც მიზეზების გამო, დროის გამო, კიდე მომავალში შევისოს ახალი ახალგაზრდებით და გავაერთიანოთ და მოვიცოთ მთელი საქართველო, იმიტომ რომ თემა საქართველო მერთად მომავალმა ვიზრუნოთ ჩვენი ქვეყნის განვითარებისათვის. შეხვედრა ეხებოდა ახალგაზრდული პარლამენტის წევრების მიღებას, ძალიან საინტერესო იყო, დაინტერესებული ვიყავი ამ თემით და მივიღე ამ უმწურავი ინფორმაცია და ვაპირებ ვითანამშრომლო და მონაწილეობა მივიღო ამ პროექტში. ნარკოტიკულ დანაშაულთან დაკავშირებით სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტში მომდევნო იმიტირებული სასამართლო პროცესი გაიმართა. მასში მონაწილეობა იურიდიული ფაკულტეტის პირველი კურსის სტუდენტებმა მიიღეს. პროცესზე ბრალდებული სისხლის სამართლის კოდექსის 263 მუხლის პირველი ნაწილის მიხედვით გაასამართლეს, რაც ნარკოტიკული ნივთიერების შენახვა შეძენას გულისხმობს. იმიტირებულ სასამართლოზე დამნაშავეს 2 წლის ვადით თავისუფლების აღკვეთა მიესაჭა. სასამართლოს შემდეგ სტუდენტებმა დისკუსია გამართეს. მათ ქვეყანაში ნარკოდანაშაულის სტატისტიკურ მონაცემებსა და პრობლემებს საუბრეს. დასასრულს კი ახალგაზრდებმა პროფესორ მასწავლებლებისგან რჩევები მიიღეს. კარგია, რომ ესეთი დაინტერესება არის უდო ჩვენი სტუდენტების მხრიდან. თუმცა აღნიშნავდი, რომ მაინც ისინი ღელავდნენ. ლოგიკურია, ვინაიდან მათთვის ეს პირველი გამოსვლა იყო ასეთი ინტერვიუ პროცესებზე. ესე მნიშვნელოვნია, როგორც ტერმინოლოგიას, ასევე არგუმენტებს და მტკიცებულებებს. თუმცა მხოლოდ კარგი რამ უნდა გითხრა, იმიტომ რომ ეს კარგი დასაწყისია. ეს პროცესები ჩვენ იურისტებს გვაძლევს ძალიან დიდ გამოცდილებას, რომელიც შემდეგ გამოგვადგება. დღეს განხილვა იყო ნარკოტიკების საქმეზე. ნარკოტიკები დღეს პოპულარული თემაა და ჩვენც გადაწყვეტეთ, რომ ქონდა განხილვა. მე ვიყავი მოწმე. ავასამართლეთ ბრალდებული, უკვე დამნაშავე. სისხლსამართლის კოდექსის 260 მუხლის პირველი ნაწილით ეს იყო ნარკოტიკების შენახვა, შეძენა, რეალიზაცია და საჯეთ თავისუფლების აღკვეთა 2 წლის ვადით. საკმაოდ დიდ გამოცდილებას გვაძლევს სტუდენტებს ჩვენ პრეზენტაციაში და გარდა ამისა შემდგომში ჩვენი საქმიანობაში. უმაღლესი განათლებისა და მეცნიერების სტრატეგიული განვითარება საქართველოში. ამ სახელწოდების პროექტის ფარგლებში სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტში შეხვედრა გაიმართა. იგი მიზნად ქვეყნის უმაღლესი განათლებისა და მეცნიერების განვითარებისათვის სტრატეგიული მიმართულების შემუშავებას ისახავს. პროექტის ავტორი განათლების პოლიტიკის, დაგეგმვისა და მართვის საერთაშორისო ცენტრია. იგი ფონდღია საზოგადოება საქართველოს ფინანსური მხარდაჭერით ხორციელდება. მის ფარგლებში განათლების მიმართულებით კვლევა ჩატარდა, სადაც ქვეყანაში არსებული მდგომარეობა აისახა, რის შემდეგაც სტრატეგიული განვითარების კვლევი საფუძვლად ძე ორგანიზატორებმა დოკუმენტი მოამზადეს. კვლევაში აქცენტი 5 ძირითად მიმართულებაზეა გაკეთებული: უნივერსიტეტის ავტონომია და თავისუფლება, უმაღლესი განათლებისა და კვლევის დაფინანსება, სწავლებისა და კვლევის ინტეგრაცია, უმაღლესი განათლება და დასაქმება, ხარისხის უზრუნველყოფა. აღნიშნული მიმართულებები პროექტის ორგანიზატორებმა სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის პროფესორ მასწავლებლებს არუდგინეს და ერთობლივად ირჩელეს. მე პირადად მაინტერესებდა თუნდაც უნივერსიტეტების ქონების მართვა როგორ მოხდება, მისი განკარგვა, რომელიც დღეს მდგომარეობით ცოტა მე ვფიქრობ, რომ არასრულყოფილია, ასევე ფინანსების განკარგვა, შესაბამისად საშტატო ერთეულებისა და სტრუქტურების დამტკიცება მართალია ხდება წარმომადგენლობის საბჭოს მიერ, მაგრამ ფაქტობრივად ისევ სამინისტროსთან არის შესათანხმებელი. ჩვენ გვაინტერესებს სამოქალაქო საზოგადოების და აკადემიური პერსონალის
Azri am Kolleptan da kaushirebit, mati shenishnebis da rekomendatsiebis gatvalisdeba mochteba shemdeg sabolo versiashi, romelis aseve tsaretkineba ganatlebis saministros. Ganhorsvelebuli ikna situatsiuri analizi. Საქართველოში უმაღლეს განათლების და მეცნიერების მდგომარეობის შესახებ. Ხუთი მიმართულებით ჩატარდა კვლევა, ფაქტურად მოიცვა მთელი სექტორი ამ უმაღლეს განათლებისა და მეცნიერების. Მოგესალმებით ქაბატონ შორნა, პირველ რიგში ლოცავთ ჟურნალისტიკის დღეს. Და გვინდა რამდენიმე სიტყვით გვიამბოთ სამცხე-ჯავახეთში მედიის განვითარების შესახებ. Ეს მნიშვნელოვანი თარიღია საერთოდ ქართული ჟურნალისტიკისათვის და განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ეს თარიღი სამცხე-ჯავახეთის და რეგიონული ჟურნალისტიკისათვის, რადგან რეგიონული ჟურნალისტიკა არ არის ახალი მონაპოვარი, ამას საკმო ხანგრძლივი განვითარების ისტორია აქვს და ასევე ძალიან საინტერესო ისტორია აქვს. Მე მინდა მოგიყვეთ სამცხე-ჯავახეთში ქართული ჟურნალისტიკის განვითარების შესახებ. Არსებობს ესეთი წიგნი გიორგი ბაქრაძის ქართული ჟურნალ-გაზეთების ანალიტიკური ბიბლიოგრაფია, სადაც 100-მდე პერიოდული გამოცემაა დაფიქსირებული. Და მათ შორის ამ გამოცემებს შორის მოხსენიებულია სამცხე-ჯავახეთში გამოცემული პერიოდული ორგანოები. Ეს გახლავთ განახლებული მესხეთი, სამცხე-ჯავახეთი და სომხურენოვანი რანჩპარი. Газети განახლებული მესხეთი გამოდიოდა 1919 წელს და ის იყო კონკრეტულად პარტიული ორგანო, იყო სოციალ-დემოკრატების იდეოლოგიას განახორციელებდა და შესაბამისად მასების იდეოლოგიზებისთვის იყო მიმართული. Მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა ამ ეტაპისათვის. Თავად გაზეთის არსებობა ამ ხარეში, გაზეთის არსებობა მნიშვნელოვანი, რადგან ეს მოწმობს, რომ ისევე როგორც სხვა ქალაქები, გორი, თბილისი, ქუთაისი, აქაც სავსე ცხოვრება დუღდა და თან შუქდებოდა ეს ცხოვრება, ეს იყო მთავარი, რომ ყავდა მარეგულირებელი ყავდა და დამკვირებელი ყავდა ამ ყოველდღიურ ცხოვრებას. Მაგრამ სამწუხაროა ის ფაქტი, რომ ძალიან ცირე რაოდენობით მოგვეპოვება ეგზემპლარები, სულ რამდენღაცა 4 ეგზემპლარია დაცული, მათ შორის პარლამენტის ბიბლიოთეკაში, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტის ბიბლიოთეკაში და მუზეუმში ჩვენთან. Და კვლევისათვის მართალია ეს არ გვაძლევს გაზეთის სრულ სახეს, მაგრამ მნიშვნელოვანია თავად ის, რომ არსებობს გაზეთი და ამაზე დაყრდნობით შეგვიძლია ვიფიქროთ, რომ აქ სამცხე-ჯავახეთში ამ პროვინციულ რეგიონში ისეთივე მნიშვნელოვანი სისხლსავზე ცხოვრება დუღდა, როგორც დანარჩელ რესპუბლიკაში. Газетში აქტიურად თანამშრომლობდნენ იმ დროისათვის ძალზედ მნიშვნელოვანი პიროვნებები: ჰაიდარ აბაშიძე, მემედ აბაშიძე, პავლე საყვარელიძე, ოსმან შავყე, ანუ ეფენდი მიქელაძე არის ის ქართულ პუბლიცისტიკაში ცნობილი ეს პიროვნება. ასევე არსებობდა გაზეთი სამცხე-ჯავახეთი და ის ეროვნულ-დემოკრატიული პარტიის ორგანო იყო, მაგრამ ამ გაზეთზე ვერაფერს ვერ ვიტყვით, რადგან არ არის დაცული არც ერთი ეგზემპლარი ამ გაზეთის და ასევე არც რანჩპარის. რანჩპარი სომხურენოვანი იყო, ანუ იმ დროსაც კი ტოლერანტობას უდიდესი მნიშვნელობა ენიჭებოდა. ამ კუთხითაც იყო მნიშვნელოვანი. რანჩპარი 1925 წლამდე გამოდიოდა, ვიდრე გასაბჭოება არ მოხდა, ხოლო სამცხე-ჯავახეთი და განახლებული მესხეთი 21 წლამდე, ანუ პირველი რესპუბლიკის შემდეგ, ემიგრაციაში წასვლის შემდეგ აღარ გამოდიოდა ეს პერიოდული გამოცემები. თქვენი აზრით, რა როლი აკისრია მედია საზოგადოებრივი აზრის განვითარებისათვის? Ძალზედ მნიშვნელოვანია დღეს, რომ აქტიურად ერეოდეს საზოგადოებრივ ცხოვრებაში მედია, იყოს ძალზედ ობიექტური დამკვირვებელი და აქტუალური საკითხები წამოწიოს წინა პლანზე. რეგიონისათვის მნიშვნელოვანი, მაგრამ არ უნდა იყოს, რა თქმა უნდა, ამ რეგიონში ჩაკეტილი, უნდა იყოს აუცილებლად გამოკვებილი, ასე ვთქვათ, როგორც საერთაშორისო, ასევე ცენტრალური ინფორმაციითაც, რომ რაღაც მოწყვეტილი არ იყოს. ერთი რამე უნდა ვთქვა, რომ რეგიონულ ტელევიზიას ყოველთვის თავისი სიტყვა ეთქმოდა, ყოველთვის ასახავდა ცხოვრებას. მართალია, გარკვეულმა პირობებმა ის ხელისუფლების, ასე ვთქვათ, არამაკონტროლებლად, არამედ მხარდამჭერადაც აქცია ერთი პერიოდის განმავლობაში, მაგრამ დღეს შეიძლება თამამად ითქვას, რომ რეგიონული მედია თავის სიტყვას არ ამბობს საზოგადოებრივ ასპარესზე. ასევე მნიშვნელოვანია ადგილობრივი ცხოვრების ინფორმირება
მნიშვნელოვანია ამ ეტაპზე, იმიტომ რომ რაც უფრო ინფორმირებული ადამიანი, მით მეტად ინტეგრირებულია საზოგადოებრივ ცხოვრებაში. ხო და აქაც მომწონს მედიის როლი. განსაკუთრებით მინდა გაზეთის სამხრეთის კარიბჭე უნდა ვახსენო და აუცილებლად უნდა ვახსენო ეს ვებგაზეთები უნდა ვახსენო, რაც ჩვენთან არსებობს და ძალზედ რეიტინგულები გახდნენ უკანასკნელ პერიოდში. ასევე უნდა ვახსენო მეცხრე არქი იმპერიის ღვაწლი ამ საქმეში. თქვენი აზრით, რა როლი აკისრია სამცხე-ჯავახეთის უნივერსიტეტს რეგიონული მედიის განვითარებაში? იმ დროს, როდესაც აქ ფაკულტეტი დაიხურა, ეს იყო უდიდესი, მე ჩავთვალე უდიდეს შემოტევად რეგიონულ ჟურნალისტიკაზე. იმ გარკვეული პერიოდი არ გვეყოლებოდა პოტენციური კადრები და არ გვეყოლებოდა ისეთი მნიშვნელოვანი პიროვნებები და კარგი ჟურნალისტები, ვთქვათ. დღეს მე ვთვლი მათ კარგ ჟურნალისტებად, ამ ჩვენს აღზრდილებს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ეხლა ის შეცდომა მოსდის მას, ვინც რაღაცას აკეთებს და ვინც არაფერს აკეთებს, მას შეცდომა არ მოუვა. და აქედან გამომდინარე, ძალიან კრიტიკულები არიან ხოლმე რეგიონული ჟურნალისტების მიმართ. არ მოსწონთ მათი მუშაობის სტილი, მაგრამ ისიც მუდავემტურებით, მათ ძალიან ცუდ პირობებში უწევთ ცხოვრება. დღეს არ არის კულტურა მედიასთან ურთიერთობის, საზოგადოებაში მედიასთან ურთიერთობის, საიტმოთში უწევთ ყოველთვის მოქმედება და მუშაობა და შესაბამისად მასალების ხარისხზე აისახება ეს და განსაკუთრებით რეგიონში და ამდენად ყველა მათთან, ვისთანაც უწევთ ჟურნალისტებს ურთიერთობა, კონკრეტულად საზოგადოებასთან ურთიერთობა, მათ უნდა დახვეწონ, ასე ვთქვათ, ინფორმაციის გაცემის ფორმები და შესაბამისად მოტივირებულები იქნებიან ჟურნალისტებიც, რომ უკეთ იმუშაონ საკუთარ თავებზე და მეტი გააკეთონ ამ კუთხით. დიდი მადლობა, ქალბატონ შარნა, წარმატებებს გისურვებთ პროფესიულ საქმიანობაში. ოცდაერთი მარტი ქართული ჟურნალისტიკის დღეა. თარიღს სამცხე-ჯავახეთის სახელმწიფო უნივერსიტეტის სტუდენტები და ახალციხეში არსებული მედია საშუალებების წარმომადგენლები ჩვეულ რეჟიმში შეხვდნენ. სოციალურ მეცნიერებათა ფაკულტეტის სტუდენტებსა და მოქმედ ჟურნალისტებს პროფესიული დღესასწაული და წესებულების პროფესორ მასწავლებლებმა მიულოცეს. მათ მედიის მთავარ დანიშნულებაზე ისაუბრეს და აღნიშნეს, რომ საზოგადოებრივი აზრის ჩამოყალიბებაში ჟურნალისტებს მნიშვნელოვანი როლი ენიჭებათ. მედიის საქმიანობას უდიდესი მნიშვნელობა აქვს, რა თქმა უნდა, მაგრამ მე ვისურვებდი, რომ მან ალბათ უფრო მეტი რამ უნდა გააკეთოს იმისთვის, რომ კიდევ უფრო სიღრმისეულად, უფრო ვრცლად გააშუქოს ადამიანის ცხოვრება, მთელი საზოგადოებრივი პროცესები, რაც დღეს ჩვენთან ხდება და არა მხოლოდ ჩვენთან, უფრო სიღრმისეულად უნდა იქნეს გაშუქებული და წარმოჩენილი. ჩემს აზრით, ჟურნალისტი უნდა იყოს ობიექტური, ჟურნალისტი უნდა იყოს უმციკლო, უნდა სარგებლობდეს დიდი რეპუტაციით. ჟურნალისტი შეუძლია, რა თქმა უნდა, გარკვეული საზოგადოებრივი აზრის შექმნა და ამ აზრის, რა თქმა უნდა, დანგრევა კიდევაც. ამიტომ უკეთესი ვარიანტი იქნება, თუ ჟურნალისტი, რა თქმა უნდა, კეთილ სინდისიერად მოემსახურება, რომ ეტყვიან, აი ამ გულთან მიიტანს ამ, რომ ეტყვიან, თავის პროფესიას გაიცნობიერებს ბოლომდე და, რა თქმა უნდა, ღირსეული წარმოდგენილი იქნება საზოგადოებისა. დღევანდელ დღეს ზემოქმედება, ეს ბეჭდური მედია იქნება თუ ელექტრონული მედია, ფართო მაყურებელი ყავს. ამიტომ თქვენგან ნათქვამ სიტყვებს აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა და ვრცელდება ეს მოსახლეობაში. ამიტომ ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიაქციოთ ქართული ენის სიწმინდეს პირველ რიგში. ქართული ჟურნალისტიკის დღე თანატოლებს უნივერსიტეტის სტუდენტებმაც მიულოცეს. მათი თქმით, მედიის პირველი მოვალეობა საზოგადოებისთვის ობიექტური და დაბალანსებული ინფორმაციის მიწოდებაა. თანამედროვე პოლიტიკური და ეკონომიკური სიტუაციიდან გამომდინარე, ცოტა რთული არის ამაზე საუბარი, იმიტომ რომ დაძაბული სიტუაცია არის და კარგი ის არის, რომ ამ დაძაბულ სიტუაციაშიც კი ქართველი ჟურნალისტები მაინც ახერხებენ, რომ იყვნენ მოხერხებულები, მოქნილები და კარგი სიუჟეტები აკეთონ, რაც მისასალმებელია ჩემი აზრით. თუმცა უფრო მეტი ეთიკა, მოხერხებულობა და მოქნილობა არ გვაწყინდა. ჩემი აზრით, მედია ყოველთვის ობიექტური უნდა იყოს, იმიტომ რომ სოფლიოს ხალხთა 99% ფიქრობ მედია საშუალებებით იღებს ინფორმაციას. გამომდინარე აქედან, მედია უნდა იყოს დამოუკიდებელი და ობიექტური, რადგან ხალხმა მიიღოს ის ინფორმაცია, ზუსტად ის ინფორმაცია, რაც რეალურად ხდება ქვეყანაში.
Dremchogla Chayara Gazet Meskhetis Universitetis Journalistebistvisats Psa Universitetos Khorebis Gasashokeblad Redaktsiashi Akhalambebze Mushaoba Ashetsvetila. Gazetis Korrespondentis Lika Zazashvilis Tkmit Journalistis Sakmianobashi Romatevadia da Qoveli Masala Sazogadoebis Interesebze Morgebuli Unda Iqos. Mida Chanos Qola Kollegas Mivulot Sodghevandel Dghe Namdila Journalistis Profesia Zalian Shromatevadi da Rtuli Sakmianoba Imis Migma როდესაც მაყურებელი ამ ზა გადაცემას ნახავს ან თუნდაც საგაზეთო წერილებს უდიდესი შრომაა ჩადებული და ძალიან ბევრი გათენებული ღამეც. ამიტომ მინდა რომ ყველა ჟურნალისტი იყოს ობიექტური და ყველამ შევასრულოთ ჩვენს დაკისრებული მოვალეობა პირნათლად. Ინფორმაციის მოპოვება, დამუშავება და გავრცელება მედიის ძირითადი პრინციპები მეცხრე არხისა და გაზეთ სამხრეთის გარეთში ჟურნალისტებს არც 21 მარტს დავიწყებიათ. ქართული ჟურნალისტიკის დღეს მათი დილა კვლავ ახალ ამბებზე მუშაობით დაიწყო. მათი თქმით, თავისუფალ გარემოში მუშაობა მედია საშუალებების მიუკერძოებლობისთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პირობაა. რაც შეეხება ადგილობრივ მედიას, ჟურნალისტები მიიჩნევენ, რომ რეგიონში განვითარებული მოვლენები საზოგადოების ინტერესში ყოველთვის შედის, ამიტომ მისი გაშუქების პირველი წყარო სწორედ ადგილობრივი მედიაა. Ის მთავარი ადგილობრივი ამბები, რომელიც კი რეგიონის მოსახლეობას აწუხებს, ხშირ შემთხვევაში უყურადღებოდ რჩება ხოლმე ცენტრალური ხელისუფლების მიერ. Და სწორედ ეს არის ვალი ადგილობრივი ლოკალური მედია საშუალებების, რომ ის ნებისმიერი თემატიკა, რომელიც კი მოსახლეობისთვის არის მნიშვნელოვანი, ნებისმიერ თემატიკას შეეხოს. Ამ მთელი პერიოდის განმავლობაში დამოუკიდებლობა, ობიექტურობა, ვთქვათ, სიღრმისეული ანალიზი ყოველთვის ბოლო კონკურსებით ხატყობს, რომ ყოველთვის უფრო მეტია რეგიონის მედია საშუალებების მიერ მომზადებულ მასალებში და ეს არის ძალიან კარგი. Მე ვისურვებდი, რომ საჯარო ინფორმაციას ადამიანები, რომლებსაც ამის ვალდებულება აქვს, დროულად გვაძლევდნენ, როცა ადამიანებთან, უბრალოდ ესეთ რიგით მოქალაქეებთან მივდივართ, მათ ვიღაცის მიგზავნილები არ ვეგონოთ და გარემო იყოს უფრო თავისუფალი იმისთვის, რომ ჩვენს თავისუფლად ვიმუშაოთ და ადამიანებმაც ღიად ისაუბრონ თავის გარშემო არსებულ პრობლემებზე. ქართული ჟურნალისტიკის დღეს საქართველოს ჟურნალისტთა ფედერაციამ და თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტმა 1993 წელს ერთობლივად დააწესეს. თარიღი პირველი ქართული გაზეთის დაარსების დღეს უკავშირდება. 1819 წლის 21 მარტს ბეჭდური გამომცემლობის პირველი ნომერი სახელწოდებით ქართული გაზეთი გამოვიდა. მკვლევარები მიიჩნევენ, რომ ქართული ჟურნალისტიკის ისტორია სწორედ აღნიშნული გამოცემის შემდეგ იწყება.